ეკოლოგიური სამართლის ცენტრი გურიის მოსახლეობას სახელმწიფოს მიერ მიტაცებული მიწების დაბრუნებაში მხარდაჭერას პირდება. ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჟავანაძის განცხადებით, საკურორტო ზონებში ბოლო პერიოდში ხშირი შემთხვევებია, როდესაც მესაკუთრეები საკუთარ სახლებს სახელმწიფოს ჩუქნიან. მჟავანაძე გაჩუქებული და მიტოვებული სახლების მეპატრონეებს იურიდიულ დახმარებას პირდება. მისი თქმით, ყველა მესაკუთრის უფლება კანონით არის დაცული. ეს ბახმაროში 25 ური ძალიან ის რომ აღდგეს ის უფლება. ესე იგი, განსაკუთრებით მასიური სახე მიიღო ბოლო პერიოდში საკურორტო ზონებში კერძო მესაკუთრეების მიერ სახელმწიფოზე ქონების კერძო საკუთრების ჩუქება და თვითონ ამ კერძო საკუთრების, ანუ უძრავი ქონების მიტოვება. ესეთი ფაქტები დაფიქსირდა გურიაში, კერძოდ 79 შემთხვევა დაფიქსირდა ბახმაროში, როდესაც კერძო მესაკუთრეებმა სახელმწიფოს აჩუქეს, ანუ განსაკუთრებული ინტერესი სახელმწიფოს გააჩნია სწორედ აი ესეთი საკურორტო ზონების მიმართ.